მოგესალმებით. დღეს ვესტუმრე ლუკა კიკნაძის გალერეას და მოდით ერთად დავათვალიეროთ. ნებისმიერ სურვილს ლუკა გარედან, ვინც გაივლის და ნახავს შენს გალერეას, შეუძლია შემოვიდეს და შეიძინოს შენი ნამუშევარი, ხო? კი ბატონო. ეს არის პროექტი 168. რამდენიმე დღე ვხატავდით, კეიფობდით, კიდეც გულაობას ჰქონდა და აი ეს შემდეგ გალიებში ვხატავდით და იქ ვათენებდით ღამეებს. ჩვეულებრივი ეს ბოჰემური ვაკე, ცხოვრება. თითქმის ყოველთვის ცნობილი. ეს რომელი ბარი არის, ლუკა? ეგ არის შენ მშვენივრად იცი არტერია ბარი არის, ოი, რომელიც ვარ. ერთ პერიოდი იყო ბარათაშვილზე და ეგ ზუსტად აი ბარათაშვილზე არსებული სიტუაცია. ჩემი და რომას საერთო მეგობრები არიან, ერთი აკადემიაში სწავლობდა. ეს ავტოპორტრეტი. მტრედი გალერეაში? რა ჩიტია? ვისთვის მტრედი, ვისთვის თუთი ყუში. არ გენანება, რომ გამოგიტანია გასაყიდად ოდრი. აი უფრო აი მაგალითისთვის გამოვიტანე რა, რომ აი პორტრეტები შემიკვეთო. შეგიძლიათ ლუკას გალერეას ესტუმროთ ყოველ დღე. მისამართი არის დიუმას 8.